Დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მე ვარ ჟურნალისტი თორნიკა კვერენჭხილაძე, ჩემთან ერთად არის სტუდიაში ქალბატონი ხათნო ლაგაზიძე, პოლიტოლოგი, ერთად ვუსმენდით იმ გამოსვლას, რომელიც ჰქონდა გიორგი გახარიას. დავიწყოთ პირველივე ფრაზა, რომელიც თქვა, ვერთიანდებით საქართველოსთვის, მაგრამ არავის წინააღმდეგ. ორჯერ გაიმეორა. მე პირადად შტაბ-ეჭლება დამრჩა, რომ სახელი რომ ჩაესვა კონკრეტული ადამიანის, მაგალითად, ბატონო ბიძინა ვერთიანდებით საქართველოსთვის, მაგრამ არავის წინააღმდეგ. ეს არის ჩემი სუბიექტური აღქმა. თქვენ რა შტაბ-ეჭლება დაგჭათ? ვისკენ იყო ეს გზავნილი? მოგესალმებით. დავიწყებ იმით, რომ ბოლო პერიოდში სულ ვამბობდი, რომ გიორგი გახარია ქართულ პოლიტიკაში მზითვით შემოდის და ამ მზითებში გულისხმობდი ქართული ოცნების ამ უმრჩეველს. დღევანდელმა პრეზენტაციამ ეს დაადასტურა, მაგრამ ამავდროულად მას მზითვად მოყვა ასევე ქართული ოცნების ბიუროკრატიის ძალიან სოლიდური ნაწილი და რეალურად ჩვენ ვიხილეთ ის ხალხი, რომელმაც 9 წლის განმავლობაში აშენა ის საქართველო, რომელშიც ჩვენ დღეს ყველანი ვცხოვრობთ. შესაბამისად, ამ პოლიტიკური ძალის ამომრჩეველი იქნება ის, ვინც კმაყოფილია დღევანდელი საქართველოთი და ბუნებრივია ვერ და არ იქნება ის, ვინც უკმაყოფილოა დღევანდელი საქართველოს ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობით, უსაფრთხოების. ანუ ოპოზიციის ამომრჩეველზე ეს გიორგი გახარია არ არის გათვლილი. გათვლილია უშუალოდ ქართული ოცნების იმ ამომრჩეველზე, რომელსაც მოსწონს, მაგრამ თან გახარიას წესრიგი მოსწონს. წესრიგი სამართლიანი, რომელიც ახსენა ორჯერ. რამდენჯერმე გაიმეორა უბრალოდ ორზე მეტჯერ. ეს არის ქართული ოცნების ამომრჩევლის წამყვანი ადამიანი? უდავოდ ჩვენ რაც მოვისმინეთ, მესიჯები ძირითადად გათვლილი იყო, მიუხედავად იმისა, რომ მოწოდება იყო ფაქტობრივად ერთიანობისკენ, ჩვენ ვიხილეთ მესიჯები სწორედ ქართული ოცნების ამომრჩევლისკენ მიმართული. და არა მარტო მესიჯები, გუნდი მთლიანად, გუნდის შემადგენლობა, შინაარსი, ისად იყვნენ ისინი დასაქმებულები და რა ბექგრაუნდით მოდიან, მიანიშნებს სწორედ იმას, რომ ესენი იქნებიან, ასე ვთქვათ, მიმართულები ქართული ოცნების ამომრჩევლის გახლეჩვაზე. რამდენს წამოიყვანენ ეს სხვა თემა, მაგრამ ამ მესიჯებით, ამ რიტორიკით გაჭირდება, სულ მცირე გაჭირდება ოპოზიციური ამომრჩევლის გადაზიდვა და ასე ვთქვათ, ოპოზიციური ამომრჩევლისთვის მიზიდულობის მუხტი დღევანდელი პრეზენტაციიდან გამომდინარე ამ პოლიტიკურ ძალას არ იქნება. თუმცა რა ნიშის დაკავებას ცდილობენ გარდა ამისა ისინი, აი ფრაზები იყო საინტერესო. უპირველეს ყოვლისა ეს არის სტაბილურობა, რომელიც არის მნიშვნელოვანი ფაქტორი დასავლეთთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ დასავლეთს სჭირდება საქართველოში იმგვარი პოლიტიკური ძალა, რომელიც მის თვალში ამ ქვეყანაში განვითარების სტაბილურობას უზრუნველყოფს და დააზღვევს რაც მთავარია პროცესებს რევოლუციური, ასე ვთქვათ, ორომტრიალისგან და რევოლუციური განვითარებისგან ერთის მხრივ და მეორეს მხრივ სწორედ რომ წესრიგიც ასევე საკვანძო ფრაზაა დაგეთანხმებით, შიდა ამომრჩევლის ის ნაწილიც, რომლისთვისაც სტაბილურობა და წესრიგი არის ასევე პრიორიტეტი არჩევანის გაკეთებისას. ძალიან ბევრ რამეზე მინდა საუბარი, მაგრამ არ ვიცი რამდენად მოვასწრებთ. განახლებისთვის, აგურები წინა ხელისუფლებებისგან, რასაც აფუჭებდა ყველა ხელისუფლებაო, ეს არის დაახლოებით კონტექსტი იმის, რაც თქვა. ჩვენ გვინდა რომ კარგი მაგალითები ავიღოთ, თუმცა წარსულზე შედარება არ უნდა. უნდა რომ მიყუროს მომავლისკენ. და მოდის იმ გუნდით, რომელთაც მოდის. ყველა ეს ადამიანი, როგორც აღნიშნეთ, არის ნომენკლატურის წევრი და წარმომადგენელი იყო ქართული ოცნების. მე ვარ ნაწილი ამ ქართულ ოცნებაზე საუბრის კონტექსტში ამბობდა, რომ მე ვარ ნაწილი. ნაწილად შეგვიძლია განვიხილოთ გიორგი გახარია და ის რომ პრემიერ-მინისტრი იყო, ის რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იყო, ის რომ კიდე მანამდე თანამდებობა ეკავა ომბუდსმენის. ნაწილია დღეს, ანუ იგივე საპირწონია ანრიო ხანაშვილი და გიორგი გახარია ერთ და იგივეა? ანუ ნაწილი იყო ის? არა, ის არ იყო ნაწილი, ის იყო გარკვეულწილად ხერხემალი, რამდენადაც შეიძლებოდა ქართულ ოცნებაში ვინმე ყოფილიყო ხერხემალი, იმიტომ რომ არავის არ ჰქონდა დამოუკიდებელი, ასე ვთქვათ, მოქმედების საშუალება, მაგრამ მოდით ძალიან მოკლედ გადავხედოთ საქართველოსვე უახლოეს ისტორიას. ჩვენ გვაქვს მაგალითები, წარმატებული მაგალითებით სახელისუფლო გუნდიდან გამოყოფის და შემდეგ კვლავ ხელისუფლებაში მობრუნების და ამ შემთხვევაში ბუნებრივია უნდა გავიხსენოთ სააკაშვილის, ჟვანიასა და
ნინო ბურჯანაძის ტრიუმვირატი და გვაქვს ასევე არაერთი მაგალითად, რომელიც წავიდა და შემდეგ სცადა მოსვლა ახალი პარტიით, თუმცა კრახით დაამთავრდა მისი მოსვლა. კი ბატონო, ნოღაიდელი ასევე შეგახსენებთ სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური მიტინგი მოაწყო ნაციონალების ხელისუფლების პირობებში გადადგომისთანავე, მაგრამ ის როგორც პარტიის ლიდერი და მისი პარტია უბრალოდ ვერ შედგა. მისი პრეზიდენტობა სრულიად სხვა. გახარია ახლა მართლა ნაწილად აღიქვამს თავის თავს, უბრალოდ ნაწილი იყო ოცნების თუ ეს არის ჩამორეცხვის მცდელობა იმის, რომ ერთი გადაცემა არ გვეყოფა იმ თემებზე სალაპარაკოთ, რაც უკავშირდება მის სახელს. უამრავი სპეცოპერაცია, რამდენიმე სპეცოპერაცია უამრავზე ბოდიში, რამდენიმე სპეცოპერაცია ერთ-ერთი ბასიანზე და კლუბებში შევარდნა, მეორე პანკისის სპეცოპერაცია, პოეტის საქმე, ბოდიში მოხდილი, ანუ ეს ნაწილი იყო თუ რეალურად ტიპი იყო საკვანძო ადამიანი, რომელიცაც უნდა მიიღო გადაწყვეტილებები. ანუ რა გამოდის ახლა რომ გახარია ამბობს რომ პრემიერი ვიყავი და ახლა იმიტომ მოვდივარ პრემიერად რომ ის გავაკეთო რაც არ გამაკეთებინეს, ვერ გავაკეთე, სუსტ მენეჯერზე ვსაუბრობთ. იცით რა, კიდევ ერთხელ დაუბრუნდები იმ თემას. დღევანდელი პრეზენტაცია არის ნიშანი იმისა, რომ ეს პარტია არის მიზანმიმართულად იმ ამომრჩევლისთვის, რომელსაც მსგავსი კითხვები, რასაც ეხლა სვამდით და რასაც კიდევ გულისხმობთ, ხო? ეს კითხვები არ აწუხებს. ყოველ შემთხვევაში საბაზისო ამომრჩეველი ეს არის. ეხლა ცლად საუბარი მათი პარტიის, ასე ვთქვათ, მიზნებზე და მიზნობრივ ჯგუფებზე, ხო? დღევანდელი პრეზენტაცია მაინც რთულია, იმიტომ რომ პროგრამაზე ფაქტობრივად არ უსაუბრია და გარდა იმისა, რომ პროგრამაზე არ უსაუბრია, დღევანდელი ფორმატი ბუნებრივია არ ითვალისწინებდა იმ კითხვებზე პასუხს, რომელიც ოპოზიციურ ამორჩეველს აწუხებს ამ ქვეყანაში, მაგრამ ისაუბრა, როგორ სასამართლო სისტემაზე ისაუბრა და სწორედ ამაზე სოციალურ ქსელში ახლა დიდი ამბავია ატეხილი, რომ სასამართლო სისტემაზე გახარია რომ საუბრობს, მინიმუმ უხერხულად ეჩვენება ზოგიერთებს. ქმედება და სიმართლე, ეს არის იქნება ერთ-ერთი საკვანძო სლოგანი ჩვენი პარტიისთვისო. რომელი უკავშირდება ქმედება თუ სიმართლე? თქვენ რომელს დაუკავშირდებთ გახარიას პერსონას რომ ახსენებენ, ქმედება, სიმართლე, რომელთან უფრო ასოცირდება? ნუ მისი, ასე ვთქვათ, ის ელექტორატი, რომელიც მისით მოხიბლულია, ამ, ასე ვთქვათ, მოხიბლის ერთ-ერთი მდგენელი არის ის, რომ ის ქმედითი მენეჯერის შტაბ-შტილებას ტოვებდა ამომრჩევლის ქმედითი და წესრიგთან ასოცირებული. თუ გნებოთ ძლიერი ხელის მენეჯერის იმ ამომრჩეველთან, რომელსაც უკვე აქვს მის მიმართ სიმპათიები და პიეტეტი. მაგრამ რა მოკლედ, ასე ვთქვათ, მისი ხედვის და პროგრამის მიმართულებები წარმოადგინა, მაგრამ მთავარი პრობლემა რა არის? ჩვენ ვხედავთ კიდევ ერთ პარტიას, რომელიც სისტემის ნაწილია და რომელიც სისტემის რეფორმირებას ცდილობს წერტილოვანი ცვლილებებით. ამ დროს პრობლემა არის თავად სისტემა, რომელიც ადამიანებს ჭამს და ადამიანებს მონსტრად აქცევს. ამიტომაც სტრატეგიული ხედვა, რომელიც აუცილებელი იყო, რომ დღეს ჩვენ მოგვესმინა, ჯერჯერობით ვერ მოვისმინეთ და სტრატეგიული ხედვა არის ის, რომ საქართველოს კონსტიტუციაშია ფუნდამენტური ცვლილებები გასატარებელი, ეს არის დეცენტრალიზაცია, ეს არის რეალური ადგილობრივი თვითმმართველობა, ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის რეალური ფინანსური დამოუკიდებლობით უზრუნველყოფა, ანუ რეალური ფინანსებით, რომ მათ რეალურად შეძლონ უკვე ხელში აღებული უფლებების განხორციელება და იმპლემენტაცია და რაც მთავარია ძალაუფლების დაბრუნება იმისთვის, ვისაც ეს ეკუთვნის ხალხისთვის და ქონების დაბრუნება მათთვის, ხო? ანუ საკუთრებაზე გადაწყვეტილებას უნდა იღებდეს საქართველოს მოქალაქეები და არა ის ადამიანები, რომლებიც პოლიტიკაში მოსვლის შემდეგ მონსტრები ხდებიან. ეს არის სისტემური პრობლემა და ამ სისტემური პრობლემის ხედვა ვერ დავინახე მე დღეს. 5 რაღაც გამოყო, ეს არის კორუფცია, თუმცა კორუფციაზე ისაუბრა ისე რომ კორუმპირებულები არ დაასახელა და ეს არის ალბათ იმის გამოძახილი მოვდივართ საქართველოსთვის, მაგრამ არავის წინააღმდეგ. გახარია აკეთებს კომენტარს, მოუსმინოთ და შემდეგ გავუძღვინოთ. როდესაც დავაკვირდით პოლიტიკური გაერთიანება, რა თქმა უნდა, ეს მოწყობილია მხოლოდ დღევანდელ პოლიტიკურ კონტექსტში. ეს არის მოწოდება და ჩვენი პოლიტიკური განაცხადი გრძელვადიანი. რა თქმა უნდა, მე კიდევ ერთხელ შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი მთავარი მიზანია, რომ ამ ქვეყანაში დავასრულოთ რადიკალური დაპირისპირება, რადიკალიზმი ნებისმიერი სახის. ჩემთვის პირადად და ჩემი მეგობრებისთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რომელი მხრიდან მოდის ეს რადიკალიზმი. რადიკალიზმი თანამშრომლობა მისმინეთ პასუხობ, ჩვენ არ ვითანამშრომლებთ არავისთან.
სადაც რადიკალურ ტენდენციებს დავინახავთ, სადაც გადაწყვეტილების მიღების პროცესში რადიკალური ადამიანების იმ შემთხვევაში თუ პოლიტიკურ პარტიას ქმნით, რა თქმა უნდა, მონაწილეობას მივიღებთ ყველა არჩევნებში. თავარი პრობლემა არის ეს. ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის მთავარი პრობლემა თუ არის დღეს? დღეს ქვეყნის მთავარი პრობლემა არის სუსტი ინსტიტუტები. ქვეყნის მთავარი პრობლემა არის სუსტი ინსტიტუტები. ქვეყნის მთავარი პრობლემა არის კორუფცია და ნეპოტიზმი და ქვეყნის მთავარი პრობლემა არის სწრაფი ეკონომიკური განვითარების ვისი შექმნილია? ბატონო გიორგი, ვისი შექმნილია? 3 წელი იყავით პრემიერ-მინისტრი, ბატონო გიორგი, ვისი შექმნილია ეს? არაფერი არ გააკეთა ამის შეცვლისთვის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ. მოდით ახლა ესე გავაკეთოთ. მე კიდე თქვი ჩემს გამოსვლაში და კიდევ ერთხელ გავიმეორე. ბევრი რამე გაკეთდა. რა არის ჩემთვის კატეგორიულად და პრინციპულად მიუღებელი? ჩემთვის კატეგორიულად და პრინციპულად მიუღებელი არის ის, რომ ქართული ოცნება, პარტია, იმასაც კი, სადაც მართლა ყველა თანხმდება და გარკვეული მიღწევები და პროგრესი ქონდა, იმასაც დღეს თავისი წარმატების დასაფიქსირებლად ადარებს 10-15 წლის წინანდელ წარსულს. ეს ჩემთვის მიუღებელია. ეს არის ის, რაც ქვეყნის განვითარების პერსპექტივას კლავს. ჩემთვის მთავარი არის ის, რომ დღეს ჩვენ მიზნად უნდა დავისახოთ საუკეთესო მაგალითები იმისთვის, რომ ჩვენი ხვალინდელი დღე ბევრად უკეთესი იყოს ვიდრე დღევანდელი. ქართული ოცნება დღეს მთავაზობს, რომ შევადარო 10 წლის უკანვე. ბატონო გიორგი, თავარი კითხვა თქვენს მიმართ. გიორგი, ბიძინა ივანიშვილთან კომუნიკაცია გახარიასთან თავარი კითხვა. გაგემს დეკლარაციაში ბატონო გიორგი, თავარი კითხვა. ის არაფორმალური ბატონო გიორგი. რა თქმა უნდა არიან, ზოგან ჯერა. ბატონო გიორგი, თავარი ივანიშვილი არის თუ არა არაფორმალური მართველი ახლა მაინც წარმომავლობა სრულად არის ასახული დეკლარაციაში და ნახეთ დეკლარაციაში. თავარი კითხვა თქვენს მიმართ მას შემდეგ რაც დაანონსეთ პარტიის შექმნა არის ის ხართ თუ არა ივანიშვილის პროექტი? ეს რა? კარგი. არასოდეს არავის პროექტი არ ყოფილვარ და მით უმეტეს მომავალში არ ვიქნები არავის პროექტი. არა, მე ბიძინა ივანიშვილთან კომუნიკაცია არ მქონია. დიახ. ვინ იქნება თქვენი კანდიდატი? მერობის კანდიდატი. შეხედეთ, ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის ნებისმიერ არჩევნებში მონაწილეობის მიღება არის, რომ მიზანი არის მოიპოვოს მაქსიმალური მხარდაჭერა ამ არჩევნების. ეს იქნება ჩვენი მიზანი. ჩემზე ბევრად უკეთესი კანდიდატი არსებობს. არის თუ არა ბიძინა ივანიშვილი? შექმნას პრობლემა არჩევნებზე. გადამწყვეტი არჩევნები არის წინ. თუ ქართულ ოცნებას შექმნა უმრავლესობის ფორმირების პრობლემა, რომელიმე რაიონში საკრებულოს გულისხმობ. თქვენ დაეხმარები? რაში ვერ გავიგე? რომ შეშევსებ. გუნდი შევსებ. უმრავლესობა რომ მიიღო. მარტივად გიპასუხე. იქ სადაც ღირსეული კანდიდატი იქნება. ღირსეული კანდიდატი. ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ ექნება მის პარტიულ წარმომავლობას. დაუჭერთ მხარს. всё, კიდევ შეიძლება არა, მოვაზუსტებ შეიძლება მოდით შეიძლება ქართული ოცნების კანდიდატსაც ბატონო გიორგი შეიძლება ქართული ოცნების ვინ გასწავ მოდით ასე შევთანხმდეთ. ძალიან გთხოვთ, მოდით ასე შევთანხმდეთ. რა თქმა უნდა დღეს ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის არის უაღრესად მნიშვნელოვანი დღე. პასუხისმგებლობის თვალსაზრისითაც, ემოციურადაც და კიდევ ბევრი სხვადასხვა მიზეზით. მე გპირდებით, რომ უახლოს პერიოდში, ალბათ ორ შაბათს ან სამ შაბათს, მე მექნება შეხვედრა სატელევიზიო მედიის
ყველა წარმომადგენელი სადაც ბევრად უკეთესი შესაძლებლობა იქნება მხარი თუ ქართული ოცნების რომელიმე კანდიდატი თქვენთვის თქვენი შეფასებით იქნება ღირსეული დაუჭერთ თუ არა მას მხარს ხმებსაც დაუჭერთ მხარს ვინც იქნება ღირსეული მადლობა როგორც ბატონმა გიორგი თქვა, всё, წავიდა და დაპირდა მედიას, რომ ექნება შეხვედრა ესეთი სუყე. შეფასება ბოლო და შემდეგ უნდა დაგემშვიდობოთ 53%-ზე ვსაუბრობდით, რომლის ბარიერის გადალახვაც კი ბატონო, დღევანდელი პრეზენტაციის შემდეგ რაზეც შეიძლება დაბეჭდებით ვისაუბროთ, ეს არის ის, რომ გახარია თავისი გუნდით იქნება მნიშვნელოვანი პრობლემა ქართული ოცნების თვის 53%-ის ასაღებად. ეს არის დღევანდელი მოცემულობით მისი მთავარი ფასეულობა, თუნდაც ოპოზიციური ამორჩევლისთვის, იმიტომ რომ ირიბად, მაგრამ მისი უკავშირია იმ 53%-ის გამოგლეჯვის საქმეში, რომელიც ასეთი პრინციპულად მნიშვნელოვანია რიგარეშე არჩევნების, ასე ვთქვათ, დასანიშნად და ერთი ფრაზა, მაგრამ რაც ახლა მოვისმინეთ, არც იმას გამორიცხავს, რომ რიგარეშე არჩევნების შემდეგ უკვე ეს ძალა ვიხილოთ ქართულ ოცნებასთან ერთად საერთო კოალიციაში. დიდი მადლობა. ხალხნა ლაგაიძე პოლიტოლოგი იყო ჩვენი სტუმარი, შევაფასეთ ის განცხადებები და გზავნილები, რომელიც ჰქონდა გიორგი კახარიას. თინა ბოკუჩავა გვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში ნაციონალური მოძრაობა. მოგესალმებით ხალბატონო თინა, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. უსმინეთ ბატონ გიორგი კახარიას. მოგესალმებით თორნიკე, პირველი შესაძლებლობა მაქვს რომ ჩავერთო თქვენს გადაცემაში და გილოცავთ რომ შევუერთდეთ პირველის გუნდს. მადლობა ჩართვის შესაძლებლობისთვის. მქონდა შესაძლებლობა მას შემდეგ რაც პროდიუსერს დაუკავშირდი რომ პრინციპში მე ვფიქრობ ალბათ თავიდანვე პირველი ნაწილი მხოლოდ ალბათ რამდენიმე წინადადება ვერ მოვისმინა და შემდეგ მოვისმინა და სიმართლე გითხრათ გაკვირვებული ვარ რომ ბატონმა გახარია მისთვის საფირმო ჟესტიკულაცია თვალის ჩაკვრა არ დაამატა მის პასუხს ჟურნალისტების კითხვაზე იმასთან დაკავშირებით თუ რა არის ქვეყნის მთავარი გამოწვევები მან თქვა რომ ქვეყნის მთავარი გამოწვევა არის ეკონომიკური განვითარება ეს არის კორუფცია და ნეპოტიზმი და ეს არის სუსტი თქვენ რა შტაბ-ეტლება დაგჭათ დიახ ეს ადამიანი იყო ეთერში გაცილებით უფრო გასაგები იქნებოდა თუ თუ უფრო მკაფიოდ გამოხატავდა რომ ეს ხუმრობა იყო მისი მხრიდან იმიტომ რომ ეს ადამიანი იყო პრემიერ-მინისტრი იმ პერიოდში როდესაც საქართველოს ეკონომიკური დაღმასვლა გრძელდებოდა როდესაც ლარი გაუფასურდა როდესაც საგარეო ინვესტიციები შემცირდა საქართველოში როდესაც ადამიანები კარგავდნენ სამუშაო ადგილებს როდესაც საინვესტიციო გარემო მნიშვნელოვნად გაიზარდა კორუფცია და როდესაც წარმოუდგენლად დასუსტდა ინსტიტუტები. კორუფციაზე თქვა ძალიან ნიშანდობლივი განცხადება იყო. კორუფციაზე თქვა რომ კორუფცია არის პრობლემა, თუმცა არ ვასახელებ კონკრეტულ მაგალითებსო, თუმცა შესაძლოა შეგვეძლოს ამის დასახელება. არ ასახელებს ხო, რას ნიშნავს ეს ვისთვის იყო ეს განცხადებები გაკეთებული? საკუთარი გუნდის წევრების დასახელება მოუწევს, ხო, უკაცრავად. ეხლა რომ დაასახელოს ღარიბაშვილი, რომელსაც 9 მილიონის მაჯისაათები უკეთია ქვეყანაში, სადაც ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს და სადაც ქვეყნის 70% სიღარიბეში ცხოვრობს და სადაც მხოლოდ ბოლო 2 თვის მანძილზე 80,000 ახალი სოციალურად დაუცველი დაემატა იმ რაოდენობას, რაც იყო ქვეყანაში, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ყოველდღიურად უფრო მეტი ადამიანი შიმშილობს ამ ქვეყანაში და ვალდებულია, რომ მიმართოს სახელმწიფოს იმ მინიმალური შემწეობისთვის, რომლითაც შემდეგ მინიმალური რაოდენობის საკვები უნდა აირჩიოს, როდესაც ადამიანები არჩევანს აკეთებენ. ანუ ამაზე როცა საუბრობს, მედიკამენტები თუ შვილებს საკვები, ხო? მოდით ახლა შევხედოთ ეს ეკონომიკური მდგომარეობა შემთხვევით ბატონმა გახარიამ და მისმა გუნდმა ხوار მოიტანა. თუ რაღაცა ის იყო მისი მართლობის დროს დიდი ეკონომიკური ზრდა, რომელიც ჩვენ უბრალოდ დაგვავიწყდა. თუ ასე შეგვახსენოს, ხო? ამის შესაძლებლობა მას ჰქონდა ჟურნალისტებთან და მომავალშიც ექნება, მაგრამ ვერაფერს ვერ შეგვახსენებს გარდა იმისა, რომ მის პირობებში გაღარიბდა საქართველოს, გარდა იმისა, რომ მის პირობებში იყვნენ უკიდურესად კორუმპირებული მინისტრები და არაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ პასუხისმგებაში მიეცა ეს ადამიანები. კორუმპირებული ქალაქის მერი, რომელიც კორუმპირებული გარიგებებით მართავს ამ ახლა რა იქნება? ხალბატონო
თინა, მოდით ეხლა შევხედოთ ამ სიმწყეში მოცემულობას. ეს რაც დღეს გიორგი გახარიამ ისაუბრა, მძიმე გადაწყვეტილებები იქნება მისაღები, რეფორმები იქნება, სწრაფი განვითარება, ხელისუფლების მართვის მოდელის ახსნა, სახლის მაგალითზე, სისტემური განახლება, ნაწილი ვიყავი მხოლოდ, ანუ ეს ყველაფერი, რასაც დღეს საუბრობს გიორგი გახარია, ერთი წლის თავზე რომ ეთქვა ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში და წამოსულიყო ხელისუფლებიდან. მაშინ მისაღები იქნებოდა თქვენთვის ადრე რომ დაენახა. თუ თქვათ ამას ასე ავიღებთ რომ მანამდე ვერ ხედავდა და ვერ ამჩნევდა. რა სიტყოდით, აი ადრე რომ ეთქვა ამ ყველაფერზე, პრინციპში ემთხვევა იმ ყველაფერს, რასაც ოპოზიცია საუბრობს. პრობლემები სისტემური, პრობლემები ბიუროკრატიული, მართლმსაჯულების სისტემა, განათლების პრობლემა, სოციალური დაცვა, ძლიერი საშუალო ფენა. ამაზე ოპოზიცია საუბრობდა. ახლა ამაზე საუბრობს გიორგი გახარია ხელისუფლებაში ყოფნის შემდეგ, პრემიერობის შემდეგ. რას ხედავთ თქვენ, რა მოცემულობაა საერთოდ ეს? ძალიან მარტივი მოცემულობაა სინამდვილეში. ბიძინა ივანიშვილი ხვდება რომ ღარიბაშვილი კობახიძის ტანდემის ფონზე მას ძალიან გაუჭირდება მინიმალური ელექტორალური მხარდაჭერის მიღებაც კი. ამასობაში კარს მომდგარია ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, რომელიც არ არის ჩვეულებრივი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ეს არის რეფერენდუმი, სადაც ქართული ოცნების დამარცხების პირობებში და დარწმუნებული ვარ, რომ სწორი მუშაობის შემთხვევაში ოპოზიციის მხრიდან ეს აუცილებლად ასე მოხდება, ერთმნიშვნელოვნად დამარცხდება ბიძინა ივანიშვილის ქართული ოცნება, ის ამას ხვდება და ამიტომ ცდილობს, რომ ავანსცენაზე გამოიყვანოს, ასე ვთქვათ, სხვადასხვა მოთამაშეები ხარ. თქვენ მაგალითად თვლით, რომ ბატონი ვასაძე, რომელიც პირდაპირ ძალადობრივ მოწოდებებს აკეთებდა და არ ვიცი, კომბლით ემუქრებოდა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს, ის შეძლებდა, რომ არ ჰქონდეს ხელისუფლებას მის მიმართ როგორც მინიმუმ შემწყნარებლური დამოკიდებულება, რომ ასე ემოქმედა. ბუნებრივია არა, ხო? ეხლა გამოვიდა ავანსცენაზე გახარია, რომელიც რაღაცნაირად ცდილობს, რომ 20 ივნისის სისხლიანი ლაქა ჩამოირეცხოს, ამაში მას ეხმარება ქართული ოცნება, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, ამნისტიის ეს კანონი იმ ფორმით, რა ფორმითაც ქართულ ოცნებას გააქვს, მიმართულია მათ შორის სწორედ იმისკენ, რომ ეს სისხლიანი ლაქა ჩამორეცხონ და რაღაცნაირად გაათეთრონ გიორგი გახარია, რომლის პერსონას ვერასოდეს ჩამოცილდება ეს სისხლიანი ლაქა და ყველა ახალგაზრდას, ყველა პატრიოტ ადამიანს, ყველა ადამიანს, ვისთვისაც მნიშვნელოვანია საქართველოს სუვერენიტეტი, დამოუკიდებლობა, არასოდეს დაივიწყებს 20-21 ივნისის ღამეს, როდესაც მან დაარბია მშვიდობიანი მიტინგი, ხო, ამიტომ ქართული ოცნება ეხლა ცდილობს, რომ რაღაცნაირად ნიველირება მოახდინოს მისთვის ამ ყველაზე მძიმე მოვლენების, რაც მას უქმნის პრობლემას ახლა, როდესაც ცდილობს, რომ რაღაცნაირად როგორც ახალი პერსონაჟი, როგორც რაღაც სიახლე, ასე ვთქვათ, ასე მოევლინოს ქართულ პოლიტიკურ ლანდშაფტს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ეს არ გამოვა, იმიტომ რომ საქართველოს ამომრჩეველი ძალიან კარგად განჭვრეტს, რომ ეს არის ივანიშვილის მიზანმიმართული მცდელობა, რომ ეგრეთ წოდებული soft კოცები, ანუ უფრო რბილი ქართული ოცნების უფრო რბილი ნაწილი და ახლა თავიდან მოვიდეს, ანუ ფენიქსი, პოლიტიკური ეგრეთ წოდებული ქორქოცები, ანუ აი ეს ადამიანები, რომლებსაც მოწონთ მაგალითად ღარიბაშვილი, ხო, კობახიძეს, ხო, ძალიან მცირე უმცირესობაა ქართული ოცნების რიგებშიც კი, იმიტომ რომ ყველას ძალიან დიდი ანტიპატია აქვს ამ ადამიანების. მადლობა, თინა უნდა დაგემშვიდობოთ კიდე ბევრი სტუმარი. ეს ადამიანები ცდილობენ ეხლა რომ გადაიყვანონ რაღაცნაირად გახარიას ფრონტზე, მაგრამ ეხლა ყველა ძალიან კარგად ხედავს ვინ დგას გახარიას უკან, ეს არის ივანიშვილი და ადამიანები, ვისაც აღარ სურთ რომ ივანიშვილი იყოს ხელისუფლებაში, ის აღარასოდეს მისცემს ხმას ბატონ გახარიას. დიდი მადლობა. თინა ბოკუჩავა, ნაციონალური მოძრაობა პირდაპირ ეთერში გვერდებოდა. ნახვამდის. ანი მიროტაძე შემოგვიერთდა სტუდიაში, ჟურნალისტი, პოლიტიკური გამოცდილებით, ქართული ოცნების ყოფილი წევრი. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოდით დავიწყოთ იმით, რომ ოცნების ბიძინა ივანიშვილის პროექტად მიიჩნევს მაგალითად ნაციონალური მოძრაობა გიორგი გახარიას. მე მენიშნა ეს განცხადება პირველივე წინადადება, რომელიც იყო ვერთიანდებით საქართველოს, მაგრამ არავის წინააღმდეგ. ორჯერ იყო ეს ნახსენები. ვისთვის იყო ეს გზავნილი?
არავის წინააღმდეგ ოპოზიციისკენ უფრო თუ აი იქ რა ბიძინაიშვილი კარგად გვესმის არა ჟურნალისტებს მოგესალმებით თქვენს და მაყურებელსაც რა კარგად გვაქვს ყური გამახვილებული რომ ყველაფერი კარგად გვესმის ხოლმე ხო რა თქმა უნდა ვისკენ იყო ბიძინა ივანიშვილი ბიძინა ივანიშვილს პირველი რომ მე ფრაზაში მოვიდივარ. უთხრა რომ მე მოვედიო მაგრამ შენ წინააღმდეგ არაო მაგრამ ჩემი ეს ადგილი უკვე მინდაო გამორიცხავს იმას, რასაც ნაციონალური მოძრაობა ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილის პროექტი. არა არც არ გამორიცხავს მაგრამ არც ადასტურებს მაგრამ მე ვამბობ რომ არავის წინააღმდეგ ეს იმას ნიშნავს რომ მზად ვარ პოლიტიკური მოცემულობიდან გამომდინარე როგორც იქნება საჭირო ჩვენ ვისაუბროთ ეხლა როგორც ყოფილი ბოსი და მისი ხელქვეითი თუ როგორც თანაბარი პარტნიორები ამას გამოაჩენს დრო მაგრამ ვიდრე ჩვენ ამ თემას გავშლიდეთ თორნიკე მე ძალიან სახიფათოდ მომეჩვენა მისი დემოკრატიის განსაზღვრა და დაყოფა წესრიგის დემოკრატია და ქაოსის დემოკრატია ადამიანი რომელიც დაკავშირებული არის პირდაპირ ოციუდისთან ადამიანი რომლის შინაგან საქმეთა მინისტრობის დროს ადამიანებს დათხარეს თვალები სამართლიანი პროტესტისთვის დღეს კიდევ 2 წლის შემდეგ რომ უნდა გადაეფასებინა ბევრი რამე გველაპარაკება ორ დემოკრატიაზე რომელსაც მოაქვს წესრიგი და ქაოსი ახლა მე მინდა შევეკითხო ამ ადამიანებს და ზოგადად ყველა იმ ადამიანს ვისაც შეიძლება მოსწონდეს გიორგი გახარია რომ სამართლიანი პროტესტისთვის რომ ადამიანი გარეთ გამოვა და პროტესტი რო იქნება ქაოსია თუ წესრიგია ან ვინ დაყო რომ მაგალითად დემოკრატიას მოაქვს ქაოსი საერთოდ სად გაიგო შემთხვევით ჩრდილოეთში ხო არ ხდება და ჩრდილოეთის ნარატივი ხომ არ არის ეს შემთხვევით თქვენ ამაზე არც მინდა და მე კიდევ უფრო მეტად აი ბოდიშ ხთი თორნიკე მე უფრო მეტად მგონია რომ ბიძინა ივანიშვილის პროექტი არ ვარ კითხვა მაგრამ მე უფრო სხვანაირად მგონია თუ იმას პროექტი შეიძლება იყოს სამეზობლოში ხო არ უნდა ვეძებოთ მისი თხრობიდან და მისი პირველი გამოსვლიდან მისი გამოსვლიდან ეს სიტყვები, მანერები და ასე შემდეგ, მაგრამ და კიდე ყველაზე საინტერესო ხა აი მე პირადად ძალიან გავბრაზდი და ძალიან შეურაცხყოფილი დავრჩი რომ ეს ადამიანი მე არ ვარ ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერი და მით უმეტეს ადვოკატი იცით ხო ჩემი ბრძოლა გრძელდება რეჟიმების წინააღმდეგ ზოგადად მაგრამ კაცი წელიწად ნახევრის წინ პარლამენტის ტრიბუნიდან იძახდა რომ უნდა დაგამთავროთო და ახლა ამბობს რომ მე მოვდივარო აქო და ისეთი სუფთა ხელები მაქვსო და ისეთი თეთრი ხელთათმანებით გელაპარაკებითო და ადამიანი ამბობდა რომ უნდა განვითარდეთო და პრემიერ-მინისტრი იყო იმ ხელისუფლება გუნდის რომელიც მე-10 წელია ხელისუფლებაში და სხვათა შორის პრემიერ-მინისტრობით კი არ დაუწყია ბიოგრაფია თავიდანვე იყო იმ გუნდის წევრი დაწყებული მისი ბიზნეს ომბუდსმენობიდან დღემდე და რატო ერთხელ მაინც არ გაუჩნდა ერთხელ პროტესტი იმ მართვის სტილის იმ ყველაფრის იმ მოცემულობის გამო რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით მთელი ამ ხნის განმავლობაში და კიდე ერთი საერთოდ ასეთმა ადამიანებმა თუ იციან რომ ისინი სულ სხვაგან დარჩნენ და საუბრობდა რომ პოლიტიკური კლასიო ჩამორჩაო მომრჩეველსო პოლიტიკურ კულტურაზე სხვადასხვა რამდენჯერმე გააკეთა აქცენტი რომ აქცენტი გააკეთა იმაზე რომ მორჩილებითი პოლიტიკური კულტურიდან ნელ-ნელა მონაწილეობითზე უნდა გადავიდეთ და უშუალოდ მოქალაქე უნდა იყოს ჩართული პროცესში და ამბობს რომ პოლიტიკური ელიტის კულტურას უსწრებს მოქალაქის ეს არის ის ჩამოირეც ხო მოქალაქეებთან არა არაფრის ცდელობა არ არის ალბათ ეს რაღაცამ დაუწერა ეს ტექსტი და კარგად გამოითქმოდა როგორც ჩანს რომ აი ნახეთ პოლიტიკური კულტურით ამომრჩეველი უფრო წინ არის კი ამომრჩეველი უფრო წინ არის ნამდვილად წინ არის ოღონდ იმ ამომრჩეველს ახლა ასეთი რაღაცები კი არ აინტერესებს იმიტომ რომ მისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია რა იქნება ხვალ ამ ქვეყნისთვის მისი ოჯახისთვის მისი შვილისთვის იმ სოციალური სიდუხჭირისთვის განვითარებისთვის განათლებისთვის და ასე შემდეგ რაზეც საერთოდ არაფერი ერთსართულიან ქვეყანაში ცხოვრება არ უნდა ცათამბჯენების ეპოქაში. ესეც ერთ-ერთი გზავნილია. მე ანუ ბევრი კითხვა მაქვს იდეაში გიორგი გახარიასთან და უფრო მაინტერესებს ახლა თქვენი შეხედულება იმაზე ქართული ოცნების აღქმა დაახლოებით როგორ იქნება. მაგალითად ხშირად ისმის ანდრე ოხანაშვილი რატომღაც ჩემ მეხსიერებაში პირველი ინსტინქტივდება, როდესაც გახარიას ჯერ როგორ აქებდა და ახლა როგორ უარყოს ამჯერ ყივილამდეც და ყივილის შემდეგაც. აი მე ანდრე ოხანაშვილი
ნამდვილი არის როგორ გითხრათ ყველა ძალიან ბევრი ანრი ოხანაშვილი იქნება დააცადეთ ახლა ნახეთ ელოდებოდნენ როგორც ჩანს ზოგი შედარებით ფრთხილი აღმოჩნდა ან ზოგმა არ იცის ბიძინა ივანიშვილის პოზიცია ქართულ ოცნებაში ხო ასია იმათ არ იციან ეს ნამდვილად პროექტი არ არის პროექტი არც არაფერი გავგისკათ ისე წავიდა დაიბარა არ დამირეკოთო როგორც ჩანს ვერც ურეკავენ ამბის მომტანიც აღარავინ არ არის და ეხა ანრი ოხანაშვილს უბრალოდ არ ეყო მეტი გონიერება სხვებს ცოტა მეტი სიფრთხილე აქვს თორე როგორც კი ხსნილი იქნება გიორგი გახარიაზე კოლექტიური ანრი ოხანაშვილების რიგი დადგება სხვადასხვა ბრუნვაში რო დაატრიალებენ გიორგი გახარიას და ეს ამბავი გველოდება რეკლამაზე უნდა გავიდეთ რეკლამა და რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ვართ